ჩემი აზრით ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენს ამ ადამიანის უფლებათა კომიტეტს მე მგონი ბევრნაირი აქტიურობა მართებს. იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ უკვე პოსტფაქტუმ შეგვიძლია შევაფასოთ მთელი ეს პერიოდი განვლილი ორწლიანი პერიოდი კორონასთან ბრძოლის ფარგლებში. Და ჩემი აზრით რაც მნიშვნელოვანია არის ის რომ ერთხელა სამუდამოდ ქონდეს ნათქვამი რა მოსულა და რა არ მოსულა ვირუსთან ბრძოლის ფარგლებში. Ამ ორწლიანმა პერიოდმა ჩვენ დაგვაჩვენა, რომ რაღაცა იყო უაზრო და მას არანაირი ეფექტი არ მოუტანია. ვიღაცის აზრით რაღაც იყო ეფექტური. ჩემი აზრით ყველაზე მეტი რამაც დაგვაზიანა ამ კორონასთან ბრძოლის ფარგლებში იყო მთავრობის მიერ შემოღებული სხვადასხვა შემზღუდავი ღონისძიებები, რომელსაც აი ბოლოს როგორც ტორტზე მარწყვი, ისე დააჯდა ბჭყალებში, რა თქმა უნდა, მწვანე პასპორტი, რომელიც ყოველგვარი აი დისკრიმინაციის რა ვიცი, აპოთეოზი იყო ესე რომ ვთქვათ. Და მე მგონია რომ ჩვენაც გვევალება ყველაზე მეტად ამ შემთხვევაში არის რომ მეტი რო არასოდეს არ დაგვემართოს ისეთი სისულელე, როგორიც იყო ჯერ ცოლქმრის წინ დაჯდომის აკრძალვა, მერე გზების მორეცხვა, მერე ნუ საბოლოო ჯამში ეს მივიდა მწვანე პასპორტამდე, მაგრამ ცხრიდან დაიწყო და 11-მდე ავიდა სახლიდან რო არ უნდა გავსულიყავით. ღამის დრო რო იყო, ღამის 5 საათამდე რო იყო აკრძალული კომენდანტი საათი რო ქონდა და 4-მდე რო გადმოვწიეთ. ანუ ხო გვახსოვს რამდენი სიგიჟეები, მარტო ჩვენ არა, ჩვენ არა ვართ გამონაკლისები ამ თვალსაზრისით, გამონაკლისი მთელ მსოფლიოში სხვადასხვა ქვეყნები იყო. ჩვენ მე ვფიქრობ, რომ თქვენ დამეთანხმებით ალბათ უმრავლესობა ქვეყნებისა სწორედ ამგვარად იქცეოდა, მხოლოდ რამდენიმე გამონაკლისი იყო მისათვის. კი, მეკითხებით. არ გააკეთა. ამიტომ, როდესაც თქვენ ამ თემაზე საუბრობთ, აკრიტიკებთ არა ჩვენ ქვეყნის ხელისუფლებას, არამედ აკრიტიკებთ სრულიად კაცობრიობას, შეიძლება ასე იყოს. კაცობრიობის შეცდენილ ნაწილს, რომელსაც რწმენ არეყო ადამიანის უფლებების ხელისუფლებას, ვინც ასეთი ტიპის შეზღუდვები და არც ერთ ასეთ შეზღუდვასთან მიმართებაში, რომელსაც თქვენ ბრძანებთ, არ ყოფილა ჩვენი ქვეყანა გამონაკლისი. ქუჩასაც რეცხავდა მაგალითად ბელგია და საფრანგეთი და გერმანია და დღეს ხომ მივხვდით რომ სისულელე იყო ბატონიშა. ბელგიას კი არა ვისაც უნდა იმას დაერეცხა. სამწუხაროდ ყველაზე ცუდი ის არის რომ მეცნიერული მტკიცებულება საიმისო თქვათ რომ ეს იყო შეცდომა იმხანადან არ იყო შეცდომა სამწუხაროდ. დღეს რატო არ ვრეცხავთ ბატონიშა? თუ ვიცით რომ ეს შეცდომა არ იყო. წინაპირობები აქვს ცოტა სხვა და ჯერჯერობით არ გვაქვს ამასთან დაკავშირებით ეს მეცნიერულად უდაო მტკიცებულებები რომელიც მოწმობს ამ შემთხვევაში რომელია და რამდენად რელევანტური. მაშინ გავაგრძელოთ რეცხვა. რატო არ ვრეცხავთ რამდენი კაცი ყავს დაავადებული დღეში? ბატონიაგო, ჩვენ ხომ ვიცით რომ ზოგიერთ შემთხვევაში გადაწყვეტილებებს განაპირობებს ზოგიერთ შემთხვევაში ალბათობები ხო? ალბათობები და ვარაუდები რომ შეიძლება იყოს ქმედება ეფექტიანი, როდესაც ამასთან დაკავშირებით სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, არ გვაქვს კონკრეტული მეცნიერული მტკიცება. დღეს ხო ვიცით იყო თუ არა ბატონიშა? ა მე თქვენთან არ მაქვს ამ შემთხვევაში ხო გესმით რომ თქვენ რო არაფერს შუა შეხართ მე მესმის ეს ამბავი. ორი სხვასთან დაკავშირებით გვაქვს საუბარი თუ ნებისმიერ სხვასთან? აი ნახეთ, მინდა რომ აზრი დავასრულოთ, თქვა მინდა, მე გვა გამიგებთ. ამასთან დაკავშირებით სრულიად განსხვავებული მოსაზრებებიც მაქვს საკითხული, მაგალითად იგივე კომენდანტის საათს რასაც ეს. რატო არ ვაგრძელებთ ბატონიშა? მაშინ თუ გონიათ რომ ეს ეფექტორია. თუ შემაწყვეტ, ამას აქვს სხვა მდგენელებიც. ესე მარტივად საკითხი სამწუხაროდ არ დგას. აქ არის მათ შორის დაკავშირებული ეს ყველაფერი ეკონომიკურ ფაქტორებთან და მათ შორის აცრის ხარისხთან იქნება ეს თუ გავრცელების ხარისხთან და იმუნური ასე ვთქვათ მასა რამდენია ამის ანალიზთან დაკავშირებული, ბევრი სხვა ფაქტორი შეიძლება მონაწილეობდეს ამაში ყველაფერში და ამიტომ ეს ესე მარტივად და ესე პრიმიტიულად გადასაწყვეტი საკითხები სამწუხაროდ არ არის. რამდენიც არ უნდა ვეცადოთ ახლა რომ უტრირებულად და ესე კომიკურად წარმოვადგინოთ რომელიმე შეზღუდვა არის, თვისობრივად ეს მაინც არ შეცვლის. მე იმიტომ გითხარით უბრალოდ რომ ამ შემთხვევაში თქვენ აკრიტიკებთ არამხოლოდ საქართველოს ხელისუფლებას, ამის საქმელად გითხარით რომ ეს დამასრულებინეთ მაშინ კრიტიკა. ამ მეუბნება დაასრულეთ. მარტო თქვენ არ დამისრულებია, საუბრობდი რო თქვენ კამერიეთ და მე არ შეგაწყვეტიეთ. ნახეთ რა შეესაქმე. მე მესმის თქვენ რასაც ამბობთ, რომ შეიძლება როდესღაც რაღაც არ ვიცოდეთ და მოიქცეთ არასწორად. მაგრამ სინამდვილეში მთელი ეს გაგრძელება, რაც მთელ პრობლემას ქმნის ამ ქვეყანაში, არის ის, რომ არავის არ უნდა სისულელის აღიარება. შეიძლება ეს სისულელი ზოგადად საკაცობრიო იყო და არ იყო ქართული ნოუ-ჰაუ. მაგრამ და მე მესმის ის, რომ ახლა მაგალითად საქართველოს ბევრად უკეთესად იქცევა, ვიდრე მსოფლიოს ბევრი განვითარებული ქვეყანა. ამ თვალსაზრისით. ამასაც ვაფასებ. მაგრამ
ჩვენ ისეთი შეურაცხყოფა მივაყენეთ საკუთარ მოსახლეობას, რომ ბატონიშა მე და თქვენ მაინც ვისაც გვისმის ეს ყველაფერი და შეიძლება არ ვიყოთ დამნაშავე მთავარი. მართლა ადამიანურად ბოდიში გვაქვს მოსახლეები. ისეთი რამები ვაკადრეთ ერთმანეთს, რომელსაც ჩვეულებრივ ურთიერთობაში არ ვაკადრებდით. მართლა რომ რესტორანში არ მიშვებდით. თქვენზე კი არ ვიძახი, მაგრამ ხო საქართველოს პარლამენტი იყო შუაში, რომ რა ვიცი, ვერ დავდიოდი რესტორანში, იმიტომ რომ რაღაცა სისულელე მივიღეთ ერთი, მეორე. ასე იყო მთელი საქართველოს მოსახლეობა და მე მინდა რისი დაზღვევაცდილო ბატონიშა, იცით რომ მეორეჯერ ეს არ განმეორდეს და რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ხვალაც მსგავსი სისულელე არ გავაკეთოთ და მე ამას არ ვამართლებდეთ საკუთარი უცოდინრობით, თორე მე სულ ვიცოდი, რომ ეს სისულელე იყო. მე მწამს ადამიანის უფლებების და მართლა რწმენის დონეზე მაქ ის, რომ უდანაშაულო ადამიანი არ შეიძლება დაიჭირო. მაგრამ თუ ეს არ გესმის, რომ უდანაშაულო ადამიანი არ უნდა დაიჭირო, შეიძლება სიცხე მაუწიოს და წაიყვანო აბასთუმანში 10 დღით გამოკეტო, როგორც ადმინისტრაციული სამართალდამღები იყოს თითქოს. ან იტალიაში ნამყოფი ხალხი და ასე შემდეგ. მოდი ერთად ვიფიქროთ, მე თქვენს მიმართ არა ვარ კრიტიკული. ერთად ვიფიქროთ, როგორ დავაზღვიოთ ეს, რომ მომავალში აი ამ ხალხთან და კიდე სხვა ადამიანებთან ბოდიშის მოხდა არ მოგვიწიოს, როგორც ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოს წევრებს. მადლობა ყურადღებისთვის. ბაჩურის ამ შემთხვევაში ერთი წუთით ბოდიშს ერთი წუთით მოგესალმებით, ძალიან საინტერესო საკითხია. მე მგონია, რომ ამ საკითხს უნდა გქონდეს, არ ვიცი, ყველაზე მეტი დეპუტატების ყურადღება, იმიტომ რომ რეალურად შეზღუდვებზე ვლაპარაკობთ. თან ჩემი აზრით, იმდენად მარტივია, აი ბოლოს გაგვიმარტივა ცხოვრებამ რეალობის დანახვა. თავიდან შეიძლება მართლა რთული იყო გეთანხმებით, რაღაცა ინფორმაცია არ ქონდა, მაგრამ იმდენი დრო გავიდა და ისეთი რაღაცების მომსწრე გავხდი, აი აგერ ჩვენი კოლეგა რო კითხულობდა, ეკითხებოდა რა, რომ ესა რაღაცა აცრილებს და უცრელებს შორის. წარმოიდგინეთ, კოვიდი მქონდა რა, გიცით ცოტა ხნის წინ და ანუ კოვიდი მქონდა და ამავე დროს სვანე პასპორტი მქონდა. ერთდროულად, ხო? ანუ რეალურად რა ვიცი, ჩვენ თანამშრომლები ოფისში, ანუ იმდენად ნათელი გახდა, რომ ცხოვრება მგვაჩვენა, რამდენად არასწორად ვიქცეოდით და ეხა უბრალოდ რაც უფრო დიდი ხანი გავჯიუტდებით, მე მგონი ამის არაღიარებაში, მით უფრო მეტი პრობლემა გვექნება. ანუ რა პრობლემაა, რომ გავიხსენოთ მაგალითად ეს ხო ჩვენი არასწორი გადაწყვეტილებების მენეჯმენტის ამბავი იქნებოდა თავისთავად ცხადია, რომ რო დაუფიქრებულიყავით, განა რამდენ ქუჩას მოვრეცხავდით, ხო მაშინაც მივხვდებოდით, რომ უბრალოდ არარაციონალური იყო. წეგან პირბადეზე რო ბძანებდით, თქვენ რო ბძანებდით პირბადეზე. სკოლაში გახსოვთ ვირუსოლოგია როში რაღაც ელემენტები რო გვასწავლეს? მე კი ვსწავლობდი სამედიცინოზე, მაგრამ სკოლის ბიოლოგიიდან მახსოვს, რომ ვირუსი სიტყვა ნიშნავდა რაღაცას, რომელიც გადიოდა ფილტრში. ანუ ფილტრში გადის ის, იმაში გადის, კერამიკულ ფილტრშიც კი გადის, წარმოიდგინეთ. ხო და ანუ რა პრობლემაა, რომ ადამიანმა არ დაიჯეროს? ბატონო, ну ალბათობის ხარისხი იგივე არ არის, მაგრამ ну სინამდვილეში მთელი ვირულენტობა და მთელი ამ ყველაფრის სინარსი ის იყო, რომ აღწევდა ბარიერს. ანუ ბარიერს აღწევდა ჩვენი პირბადეების მოხმარების პრაქტიკა, მისი ასე ვთქვათ წესები, როგორ შეიძლება სწორად ცალკე თემაა, ხო? ანუ ჩვენ ლაპარაკობთ რაღაცა ისეთზე ადამიანურზე, რომელიც ჩვეულებრივი ადამიანებმა შეიძლება შეამჩნიონ, რომ ამას არ ჭირდებოდეს ეპიდემიოლოგია და ასე შემდეგ. მაგალითად პროპორციები, როგორც ბრძანებდნენ, ხო? თუ ამდენი ადამიანი გვეღუპება აცრილებიდან, მაშინ ხო რაღაცა შეასახმე, ან ის სტატისტიკა არასწორი, რომელიც აცრილებში სიკვდილიანობას უთითებს, ან ჩვენთან ხდება რაღაცა განსხვავებული. აი არა, ძალიან ბევრი საკითხი მე. ჩემი გამოსვლა, ანუ ჩემი აზრის გამოთქვა იმას უკავშირდება, რომ ჩემი აზრით ეს თემა ჩასაფარცხი არ არის, პირიქით. პირიქით, ეხლა ბევრი უნდა ვილაპარაკო. ჯერ კიდე კუდები გვაქვს დარჩენილი. ანუ იმ ძალადობრივი შეზღუდვის, როცა ფაქტიურად ჩვენ ადამიანებს არ ქონდა იდეაში აზრის გამოთქმის უფლება, ის იმხელა მედია შტურმი იყო და სახელისუფლებომ ამავე დროს პოლიტიკური, იმიტომ რომ გეთანხმებით ხელისუფლებას ოპოზიციაც ეთანხმებოდა თითქმის სრული შემადგენლობით. ანუ რაღაცა ეს ჩვენ ძალიან გამონაკლისები ვართ ორი ადამიანი ამ დარბაზში.